როგორ ახა როგორ განწყობაზე ხარ და მე უკვე აღნიშნე ის რომ სიმღერა რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ მოკლედ ყველა მხრივ დაპრემიერდება ხო იმიტომ რომ ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლიც გადაიღე კლიპიც ანუ დღეს ჩაეშვება ინტერნეტ სივრცეში და ნუ თავისთავად ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში ექსკლუზივის სახით გაჟღერდება და რომ მოგვიყვე ამ სიმღერის შესახებ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ სამებით ყველას დღეს არის პრემიერა სიმღერისა სახელწოდებით ჰერი ჰერი. აჰა. ძველო და ამ სიმღერაზე მე გადავიღე კლიპი. ასევე დღეს ყველა მუსიკალურ პლატფორმაზე აიტვირთება ეს სიმღერა, უკვე არის და რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი რადიო არდა დარდოში იქნება პრემიერა. კი ბატონო. ესე იგი მუსიკის ავტორი, ანუ ეს არის შენს ავტორის სიმღერა, ხო მასია? როდის დაიწერა და ასევე ვინ იმუშავა ამ ვიდეო რგოლზე, როგორც აღნიშნე, დღეს მოხდება ამ სიმღერის ჩაშვება, ყველანაირი მხრივ გაპიარება, ჩვენს ტალღაზე დაპრემიერდება ექსკლუზივის სახით და ინტერნეტის საშუალებით ასევე მაყურებელს და მსმენელს ექნება საშუალება იმისა, რომ იხილოს კლიპიც ხო ამ სიმღერაზე და სად მოხდა, როგორ ისტორია აქვს, როგორ დაიწერა, როგორ ჩაიწერა, სად მოხდა ეს ყველაფერი და ასევე ვინ იმუშავა ამ ვიდეო რგოლზე, რომელსაც დღეს ვიხილავთ ჩვენ. სხვათაშორის მე უკვე დიე კარგი ხარი მქონდა იდეაში კათებინა ჩემს საყოველ საქართველოს სიმღერა და სხვათაშორის ეს სიმღერა დაიბადა პირდაპირ ავტომობილში საჭესთან როცა მე მივდიოდი და თქვენ კარგად იცით უცხოეთში მყოფი ადამიანის ნოსტალგია არის ძალიან ისეთი გათმაგებული და ამ ნოსტალგიის თან გამომდინარე ასე რომ ვთქვა წამოვიდა სიტყვები რაც გამოხატე მაგალითად მენატრება შენი თმებისფერი მენატრება ის სურნელები რომელიც ქართულ სამზარეულოს აქვს და შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ სიტყვებიდან გამომდინარე უკვე დაიწერა მუსიკაც შემდეგ გადავწყვიტე რომ კლიპი გადამეო და აკვირჩი დამიდგა თავი კომპანია რომელიც თქვათ იყო რომელმაც გადაიღო ეს კლიპი იდეის ავტორი ვიყავი მე. შეიძლება თავიდანვე მინდოდა ცოტა სხვაგვარი შინაარსი ქონოდა კლიპს, მაგრამ შემდეგ გადავწყვიტე რომ მაინც ოცხოეთში გაწელი ქართველი და გამდინარე ასე რომ ვთქვათ გადამიღო ისეთი კლიპი როგორიც დღეს არის. აი გასაგებია. ანუ ეს არის როგორც მივხვდით პატრიოტული სიმღერა, რომელიც ეძღვნება საქართველოს, მონატრებულ საქართველოს, რომელიც ჩვენ პირადად ძალიან ძალიან გენატრება. კი, პატრიოტული სიმღერა არის, რომელიც ეძღვნება მონატრებულ საქართველოს და არა მარტო მენატრება, მე ის ჩემი ქვეყანა, ჩემი ლამაზი საქართველო, ენატრება ძალ მილიონობით ადამიანს, რომელიც დღეს ასული არის ჩვენი ქვეყნიდან წოხაროთ. და მე მინდა ვისურვო რომ ყველას გაგვთენებოდეს ის დღე, როდესაც ჩვენს ქვეყანაში ჩვენს რესურს ჩვენივე ქვს საქართველოს. ეს მინდა ვისურვო. ის რომ მეტი დაფასება იყოს ალბათ ხელოვანი ხალხის. თუნდაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხელოვან ადამიანებს ეთუ ვისაუბრებთ. კი, თაკო, შენ კარგად გესმის ეს, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანი ხარ და მოგვაწერობ როგორც არა მარტო როგორც წამყვანი და როგორც ჟურნალისტი, ასევე როგორც მომღერალი. ხო, ნუ ეხლა ვეღარ მოგვაწეობ. პანდემიიდან გამომდინარე, ხო, საქართველოში ეს მე ძალიან მიყვარს, ძალიან რთულად არის ეს როგორც ოცნებობს. საერთოდ ხელოვანი ადამიანი მიყვარს, რომ აქ ამ ქვეყანაში სადაც მე მოყვები მოსკოვში სადღაც კლიავაში ერთი თვით დაგკეტეს და ისეთი ამბავი აყდა რომ არ ვიცი მეორე დმოსვლა იყო და საქართველოში მე მიკურს როგორ გაუძელით თქვენ იმ ფაქტურად ერთწლიან ლოკდაუნს რომელსაც არც კონცერტი შეიძლებოდა არც
არ ვიცი, არაფერი არ შეიძლება უბრალოდ. ესე იგი, აქვე გიგა მაინტერესებს საოცარ ჰიტებს ქმნის ხვებისთვის. ახლა ჩვენ ვისაუბრეთ პატრიოტულ სიმღერაზე, რომელიც შენი საავტოროა და რომელიც დღეს გაჟღერდება და კლიპსაც ვიხილავთ. შენ წერ უამრავი მომღერლისთვის, რუსეთში მოღვაწე, მოდი ქართველ შემსრულებლებზე ვისაუბროთ ამჯერად სიმღერებს. რამოდენიმე ჩვენს ტალღაზე ჟღერს, რამოდენიმე კი არა ძალიან დიდი ნაწილი, ნუ ქართულ ენოვანს გულისხმობ და იგივე ასტუდიო ქეთა თოფურიას შემოქმედება, ნუ სამწუხაროდ ის ძველი სიმღერა, ნუ ახლები არის შესაბამისად რუსულ ენოვანი და როგორი სიტუაცია მანდ? აი კონცერტების მხრივ. აქ კონცერტები თაკო პრაქტიკულად არ შეჩერებულა, კონცერტები კორპორატივები, როგორც მეგაპოლის შეფერება, ყველაფერი ისე ხდება. და იწერება ახალი სიმღერები, რა თქმა უნდა მე ვმუშაობ ახალ პროექტებზე, ასევე ა სტუდიოს პროექტებზე და სხვა ცნობილი მომღერლების პროექტებზე, სხვათა შორის ასტუდიო ახლა ალბომს გამოუშვებს, სადაც ორი სიმღერა ჩემი არის. მთლიანობაში რომ ავიღოთ, სადღაც უკვე ერთი ალბომი მაქვს ასტუდიოსთვის გაკეთებული სიმღერების, შემიძლია ამით უკვე ვიტრავა ხო? სხვათა შორის ნოდარ, ასე რომ აქ მუშაობა მიდის სერიოზულად. ნოდარ ევიას სიმღერა ძალიან პოპულარულობით სარგებლობს ჩვენს ეთერში, რომლის ავტორიც შენ ხარ. აქვე აღნიშნავ, იმიტომ ძალიან უყვართ ეს სიმღერა. კი ბატონო, არიტირო და ასევე ჩურჩული ხომ შენი არის. რამოდენიმე წლის წინ 2019-ში დაპრემიერდა, თუ არ ვცდები, ეს სიმღერა, მაგრამ რატომღაც სხვათაშორის ნოდარი ჩვენი სტუმარი იყო და მე აღნიშნე კიდეც, რომ არ ვიცი ეს TikTok-ის დამსახურება, Instagram-ის დამსახურება თუ რისი, მაგრამ აი რაღაცა 2 წლის შემდეგ უფრო მეტად სხვანაირად მოისმინა ეთყობა მსმენელმა რეგულაციებიდან გამომდინარე, მაგრამ ძალიან დიდი მოწონებით უბრალოდ თუნდაც ის ჩურჩული და იგივე არიტიროს. სოციალური ქსელები ძალიან ეხმარება. სოციალური ქსელები ძალიან ეხმარება, ასე ვთქვათ, სიმღერის პოპულარიზაციას, იგივე TikTok-ი. სადაც ჩვენი ახალგაზრდები ძალიან აქტიურები არიან და მე ძალიან მომწონს. გიგა, სამომავლო გეგმებზე ორი ოდე სიტყვით რომ ვისაუბროთ, როგორც ჩვენ საკუთარ შემოქმედებაზე და ასევე იგივე იმ საინტერესო პროექტებზე, რომელზეც ახლა მუშაობთ. აი ა სტუდიოზე აღნიშნეთ და კიდევ არის რაიმე ისეთი. თუნდაც ქართულ ენოვანი, რომელიც შეგვიძლია რომ დღეს დავაანონსოთ. სხვას ბევრი საინტერესო ახალი პროექტია, მე და ქეთა ვაკეთებთ ერთი ახალი მომღერლის პროექტს, რომელსაც ქეთა იქნება როგორც პროდიუსერი და მე ვიქნები როგორც მუსიკალური პროდიუსერი. ასევე ეგ რუს ქართულ შემსრულებელზე არის ლაპარაკი, რომლის პროდიუსერიც იქნება თუ რუსეთში? ეს არის წარმოშობით ქართველი გოგონა, მაგრამ რუსული, ანუ რუსული და ევროპული ბაზისთვის ვაკეთებ. აჰა, გასაგებია. კი, ასევე მუშაობ ჩემს კონცერტზე, რომელიც მინდა სულ ალბათ სამთოში გავაკეთო, დიდი საავტორო კონცერტი აქ. ნახოთ რომელი დარბაზი იქნება, ალბათ ისე ვეგასიტი ჰოლი, სადაც მოვიწვევ ყველა ჩემს ცნობილ მეგობარს, არტისტს, რომლებიც შეასრულებენ კიდევ ერთხელ ჩემს სიმღერებს და ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობ, რა თქმა უნდა, იქნება ცოცხალი ბენდი, ორკესტრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძალიან მინდა და ვოცნებობ საქართველოს. საქართველოს, აი ეს მინდოდა მეკითხა, იმიტომ რომ ახლა აღნიშნე რომ აქო, ჯერ რომ დაიწყეს საუბარი, რომ აი ვაპირებ ჩემს შემოქმედებით საღამოს, ვიფიქრე რომ საქართველოსზე იქნებოდა საუბარი, თუმცა გეგმავ მან. ალბათ ეს ყველაფერი ნუ რეგულაციებიდან გამომდინარე ჯერჯერობით შეუძლებელია ის რომ საქართველოსზე დავაანონსოთ მსგავსი საღამო, მაგრამ არის გეგმებში უახლოეს პერიოდში რომ შენი თუნდაც შემოქმედებით საღამო გამართოს და იგივე ის მომღერლები რომლებიც რუსეთში მოღვაწეობენ, აქვთ შენი სიმღერები, აი რაღაცა ეს ერთობლივად იყოს წარმოდგენილი აქ. ვისაც უყვარ შენი სიმღერები და ვინც ახლა თუნდაც მან ჩამოსვას ვერ მოახერხებს, ხომ იხდი? ეს ამბადე პანდემია ძალიან ბევრ ამის ყველასფერი მაჩობთ. მე ჩანაფიქრში მქონდა რომ საქართველოსში გამეკეთებია ზუსტად ესეთი შერეული კონცერტი, სადაც მიიღებდნენ მონაწილეობას რუსეთიდან, ასევე სხვა ქვეყნებიდანაც ცნობილი მომღერლები. მე ბევრი, მაგალითად ბევრი
ასე ვთქვათ, ცნობილი კაზახსტანიდან ბევრი ცნობილი სიმღერები შევს იმპერიებს კიდევ სხვადასხვა ქვეყნებიდან, ასე ვთქვათ, რომ ჩამოთვალოთ და მე მინდოდა ეს შემეკრიბა ეს ცნობილი სახეები და საქართველოში მეც ერთი დიდი კონცერტი ამის ყველანაირი წინა შანსი იყო, მაგრამ ეხლა პანდემიიდან გამომდინარე ისეა ყველაფერი და ჩარაზული და ისეა. არ ვიცი, ახლო მომავალში იმედი მაქვს, რომ ყველაფერი დარიგული. Ну, расовые сурвели გაქვს. სამომოებება. აჰა. და კიდევ ერთი სურვილი მაქვს და მე და შენ ერთი რამე დუეტი სიმღერებს. აუცილებლად, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს. ძალიან მიყვარს შენი სიმღერები, ზოგადად ძალიან დიდ პატივს გცემ და პირიქით გამახარებ მსგავსი სიურპრიზით, ასე ვთქვა და გიგა, რა მინდა კიდევ ვკითხო? მოკლედ ვერ შეგელიე და შენი სიმღერის სახელწოდებიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი ჰიტია, რომელსაც ჩვენ 90-იანი წლებიდან მოყოლებული შენი შესრულებით არის ჩვენს მუსიკალურ ბაზაში. ხომ არ აპირებ იგივე რიმეიქების გაკეთებას ამ სიმღერებზე? იმიტომ მე ვფიქრობ, ეს სიმღერები არ უნდა დაიკარგოს. კი ბატონო, ის თავის დროს იყო სუპერ ჰიტები, მაგრამ ხო არ გაქვს იდეაში ის, რომ აი რაღაცა ამ დროზე მორგებული ახლებური ვერსიები შესთავაზო შენს მსმენელს და შენს მაყურებელს? Тако гетყვი ესეთ რამის, რომ უკვე პირველი ცდელობა ამის ქონდა, რაც შეხმდერას მე სიყვარული წავს, მე ჩავწერე სიმღერას, სხვათა შორის ეს იყო 20 წლის უკან მე დავწერე სიმღერა ისეთ თემობრისტის როგორცა თამთასათიან. მაგრამ შემდეგ უკვე ჩემი შესრულებით და ძალიან გახიბდა ეს სიმღერა, მე საქართველოს ვიყავი ჩამოსული რამოდენიმე თვის უკან და სადაც არ გავდიოდი ყველა, ну ისედაც ხომ ის, მაგრამ ყველა ამ სიმღერის ფონზე და ამ სიმღერის სიყვარულით და რაღაცა მხდებოდა და ძალიან მაგერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს ტენდენცია წამოვიდა სხვათა შორის მე დამირეკა ნოდარ ტატიშვილმა, რომელმაც ჩაწერა სიმღერა გულს, ეს არის ძველი სიმღერა და გაახლოვდა ძალიან. კი ბატონო, ადრე გოგონა მღეროდა, სალომე მღეროდა, თუ არ ვცდები, მაქსიმ მღერას, ხო? კი. და კი, და ასევე და მე დამიკავშირდა დუეტი ლეონი, რომელმაც ჩაწერა მე და ოთი კვადრიაძის დუეტი მე ვარ სიყვარული სავსე. და უკვე მე მგონი 200,000 მეტი ყურება აქვს ერთი თვის უკან ასე ვთქვათ მასე YouTube-ზე. ასე რომ ნელა ისრელი სიმღერები სხვები. კი ბატონო, კი ახალ სახეს იღებენ, თუმცა შენი შესრულები თუ შეიძლება რომ საომავად მოვისმინოთ რომელიმე ძველი სიმღერა. კი, რა თქმა უნდა, მე ჩანაფიქში მაქვს, ასე ვთქვათ, ეხლა სულ მოკლე დროში ქართულ ენაზე გამოუშვით ცოტა თანამედროვე რიტმში გაკეთებულ რომ იცოდე როგორც ვერ შეგეძლო. სტრაფად გადის წლები, ხო? კი ბატონო, გასაგებია. მოკლედ კარგი სიახლეები ქონია და იმედი მაქვს ინტერნეტის საშუალებით ის შემოქმედების საღამო, რომელიც რუსეთში გამართება, ჩვენ აუცილებლად ვიხილავთ და თუ კი სურვილი არსებობს იმისა, რომ ეს ყველაფერი საქართველოშიც მოხდეს, თავისთავად ალბათ უკვე დრო გვიჩვენებს და ის რეგულაციები რა ჯერჯერობით არსებობს და ალბათ ეს ყველაფერი ხელს უშლის იმას, რომ თუნდაც საქართველოში გაახარო შენი გულშემატკივრები, შენი მსმენელები და ვისაც უყვარს შენი შემოქმედება თავისთავად. დიდი მადლობა. მოკლედ ამ ბოლო დროს ძალიან გააქტიურდი, აქტიური გავხდი და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა შენ თაკო, დიდი მადლობა Holdings Fortuna და რადიოს არ დაიდარდო. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ ასე გვერდში მიდგახართ, რომ მომეცეთ საშუალება, რომ ჩემი სიმღერის პრემიერა გამეკეთებინა. ეს არის მოკლედ პატრიოტული სიმღერა, რომელიც ეძღვნება საქართველოს და საქართველოს მონატრებას. არ შეიძლება მე ყველა ემიგრანტს უძღვნი, რომელიც საქართველოს ფარგლებს გარეთ არის.
და გიზღვით თქვენ ყველას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე ბევრს წარმატებებს გისურვებ და ემიგრანტების ძალიან დიდი ნაწილი ყოველდღურად ჩვენ გვისმენს, უსმენს არ დაიდარდოს ყველა ის ადამიანი საქართველოდან, ვინც არის წასული, ვისაც ენატრება თავისი მიწა-წყალი, ვისაც ენატრება ოჯახის წევრები, მეგობრები, ახლობლები და მადლობა, რომ მათთვის გამონახე დრო და მათთვის შექმენი სიმღერა და თუნდაც პირველი შენი ალბათ მონატრებიდან გამომდინარე შეიქმნა ეს სიმღერა და ძალიან მიხარია, რომ დღეს ეს სიმღერა გაჟღერდება ჩემს გადაცემაში. კიდევ რამეს ხომ არ დავამატებ, თუ არა და უკვე გავაჟღეროთ სიმღერა. ბევრი წარმატებები. დავამატებ ძველებურად გიგას ძალიან უყვარს. ჩვენც ასევე. მადლობა და დროს. ჩვენც ასევე ბევრი წარმატებები. გიგა კვენეტაძე დიახ დაასრულებს დღევანდელ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად. მოვისმინოთ მისი პატრიოტული სიმღერა. სიმღერა სახელწოდებით ჰერი. ჰერი საქართველო. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და არ დაიდართო.